Ხანწუთებში წინასწარი დაკავების იზოლატორში სასტუმრო ამბასადორში ხანძრის გაჩენის საქმეზე დაკავებულისათვის ბრალის წარდგენის პროცესი მიმდინარეობს. დაკავებულის პოზიცია უცვლელია. ის ბრალს არ აღიარებს და ადვოკატები ეჭობენ, რომ საქმეში ბრალის დამადასტურებელი მტკიცებულებებიც არ იქნება. Რა უთხრა დაკავებულმა ადვოკატებს და რა მუხლით აპირებს გამოძიება მისთვის ბრალის წარდგენას? Ამას გიორგი კობერიძე გვეტყვის, რომელიც ახლა პირდაპირ ეთერში შემოგვიერთდება. გიორგი, გისმენთ. Რამდენიმე წუთის წინ დასრულდა ბრალის წარდგენის პროცესი წინასწარი დაკავების იზოლატორში და ადვოკატები სწორედ ამ წუთებში ტოვებენ წინასწარი დაკავების იზოლატორს. Ერთ-ერთი ადვოკატი უკვე გამოვიდა ამ პროცესიდან და ჩვენ ახლა პირდაპირ ეთერში შეგვიძლია მოვისმინოთ მისი პოზიცია, თუ რა თქვა დაკავებულმა ამ ბრალის წარდგენის დროს და ასევე ბატონ პატარო გითხრათ, თავად აღიარებს თუ არა ამ წარდგენის ბრალდებას და რა ამბობს ის და რა ფორმულირებით წარედგინა ეს ბრალდება? ბრალდება წარედგინა იმ კვალიფიკაციაზე, რაც უკვე განცხადებული იყო 97-ის მეორე ნაწილის აქვეპუნქტით, არ აღიარებს ბრალს, გამოიყენა დომინის უფლება, ნებისმიერ დოკუმენტზე, ხელმოწერაზე უარი განაცხადა, შესაბამისად აღნიშნული დაფიქსირდა და კონსტიტუციით გარანტირებული უფლებით გავაგრძელებთ მის დაცვას. ხანძრის გაჩენის მიზეზებთან დაკავშირებით, რადგანაც გამოდგინა ინფორმაციაზე, რომელიც გავრცელდა ფინანსების წარმოებაზე, მონაწილეობა არ მიიღო, შესაბამისად გამოკითხვა არ განხორციელდა, დაფიქსირდა შენიშვნის სახით მისი პოზიცია, რომ ის არ აღიარებს დანაშაულს და შესაბამისად გამოიყენა დუმილის უფლება, რაც კონსტიტუციით არ გარანტირებული. ინფორმაციაზეც რო გითხრათ, რაც გავრცელდა, რომ ეს უკავშირდებოდა მის მხრიდან სამორინეში კაზინოში ფულის წარდგენას. კაზინოში ესეთი რამ დადასტურებული არ გახლავთ. შესაბამისად წინა საუბრებში ის უარყოფს, რადგანაც უარყოფს ყველა იმ გავრცელებული ინფორმაციას, უარყოფს აღნიშნულსაც, მაგრამ დღეს საგამოძიებო მოქმედებაში მან არ მიიღო მონაწილეობა. შესაბამისად ჩვენი მეშვეობით გაეცნო წაყენებულ ბრალს, რაც დაფიქსირდა ოქმში და აღნიშნულად გამომდინარე, რა თქმა უნდა, ბრალდება უკვე წარადგენს ამ მასალებს თბილისის საქალაქო სასამართლოში აღკვეთილ ორგანიზების გადასაჭრაში. გამოდინი გაგდა თქვენ რას მოიგოთ? ეხლა ჩვენ გავეცნობით ამ მასალებს, რომელიც გადმოგვეცნო, გაცვლა განვახორციელეთ ხოლმე ჩინარსობრივად. ჯერ არ შეგვისწავლია, რა თქმა უნდა, შევისწავლით აღნიშნულ მასალებს, თუ იყო რამე დარღვევა. Savadebulo tesignva dakavobatan esikne. Irve. Bazarba da sva abadba da. Ai zustat am tkitsebulebs, mas shemdeg shemizle otkva, rodesats nakhav gamozeinis mier mopovebul masalers. Shesabamisa tsinasa raimes tkma imastan dakavshirebit, rom an uarqvan davadasturo, raldebulis pozitsiidan gaundina, romens artanamshomlos gamozeebastan, esikneba chems mier mizi uplebebis dargveva, rasats ar vapirev, kholo rats yuridiuli ikneba da დადასტურებული იქნება ამ კონკრეტულ შემთხვევაში, მაშინ შესაბამისი რეაგირება ექნება უკვე წინასა პირველ წარდგენის ხდომაზე, იმიტომ რომ იგი წარდგება პირველ ხდომაზე, შესაბამისად გამოძიებას უკვე აქვს შუამდგომლობა და პროკურორი მიმართავს შუამდგომლობით თბილისის საქალაქო სასამართლოს და იგი გახდება ცნობილი, თუ რა ფორმით შესაძლებელია. მადლობა. როგორც მოისმინეთ, ეს გახდათ დაკავებულის ადვოკატი, რომელიც სასტუმრო ამბასადორში გაჩენილი ხანძრის საქმეზე არის დაკავებული და მისი პოზიციიდან გამომდინარე შეგვიძლია ვთქვათ, რომ დაკავებული არ ითანამშრომლა გამოძიებასთან, მან გამოიყენა დუმილის უფლება, თუმცა რა ცნობილი არის ის, რომ დაკავებული ამ ხანძრის გაჩენას, რასაც მას ედავება გამოძიება, არ აღიარებს. გამოძიება კი მას ედავება სხვის ნივთის დაზიანება, განადგურება ცეცხლის წაკიდებით, რაც 3-დან 5 წლამდე პატიმრობას ითვალისწინებს. ასევე ამ საქმეში რამტკიცებულებები დევს, როგორც ადვოკატმა რამდენიმე წუთის წინ განაცხადა, ისინი საქმის მასალებს გაეცნობიან და მტკიცებულებების ჩამონათვალს. ამის შემდეგ კი უკვე ისინი წარადგენენ საკუთარ პოზიციას სასამართლოში, რას მოითხოვენ ისინი აღკვეთი ღონისძიების სახით, იქნება ეს გირაო თუ საერთოდ აღკვეთის გარეშე დარჩენას. ვიდრე ადვოკატები შევიდოდნენ, მანამდე ისინი აცხადებდნენ, რომ გუშინ დაკავებულის პოზიცია იყო, რომ მას არც თანხა წაუგია სამორინეში, როგორც ეს გავრცელდა არაოფიციალური ინფორმაცია ამ ხანძრის გაჩენის მიზეზებთან დაკავშირებით, და არც მას თავად არ გაუჩენია ხანძარი სასტუმრო ამბასადორში. ის იმყოფებოდა აივანზე,
რადგანაც ის ცდილობდა თვით გადარჩენას და მისი დაკავება სწორედ იმიტომ მოხდა, როგორც ეს ამას ადვოკატები ამბობენ, რადგანაც როდესაც ევაკუაცია დაიწყო ამ სასტუმროში, მხოლოდ ეს პირი იმყოფებოდა სასტუმროში და მას დაბრალდა, როგორც ადვოკატები აცხადებენ, სწორედ ეს ხანძრის გაჩენა. ხანძარიკი სასტუმრო ამბასადორში პარასკევს დაახლოებით შუა დღეს გაჩნდა, დაიწვა ბოლო ორი სართული სასტუმროსი და ის მუხლი, რომელთაც მიმდინარეობს გამოძიება სხვის ნივთის დაზიანება განადგურების მუხლი, სამიდან ხუთ წლამდე პატიმრობას ითვალისწინებს. როგორც გითხარით, წინასწარი დაკავების იზოლატორში ბრალის წარდგენის პროცესი დასრულებული არის და ახლა პროცესი სასამართლოში გადაინაცვლებს. მადლობა გიორგი, პირდაპირ ეთერში გიორგი კობერიძე საუბრობდა.